მოგესალმებით, მე ვარ ირინა ბუაჩიძე გოდერიძე, ბავშვობიდან მიხელ ნაკეთს მივთებს. ვარ თექისა და მინანქრის სერტიფიცირებული ოსტატი, მუშაობ სხვადასხვა მიმართულებით, დეკუპაჟი, თეკა, ნატურალური ქვებით სამკაულების შექმნა. ბატონ ნინი ნამგალაურის ხელმძღვანელობით გამოიცა კატალოგი, ჩემი პერსონალური კატალოგი კორიფეთა სამკვიდროდან დიდ ხელოვნებამდე, ასევე კულტურის ფესვების კატალოგი, სადაც რამდენიმე ქალბატონთან ერთად ვარ ჩართული. დიდი მადლობა ნინის იმისთვის, რომ მეც ჩამთო ამ პროექტში და აი ამდენი ხელოვანი ქალბატონი გამაცნო. 150-მდე ხელოვანი ქალბატონია უკვე ამ პროექტში ჩართული. მონაწილეობ სხვადასხვა გამოფენებშიც, აი ახლა დღესაც ეს გამოფენა არის ერნა ციფურიას თაოსნობით და ორგანიზატორობით შექმნილი დედოფლის გულსაბნევი. მე ვარ ლალიკო ბერიძე, მოყვარული მხატვარი. ხატვა და ხელოვნება ყოველთვის მიზიდავდა. ქმნი დეკორატიულ სარკეებს, სანათებს, სვილის სანთლებს, მუშაობდი თეკაზე და ვქმნიებ თოჯინებსაც. ხატვა არის ჩემი სულიერი სამყაროს გადმოცემა. მიღებული მაქვს მონაწილეობა რამდენიმე გამოფენაში, კულტურის ფესვებისა და ნინი ნამგალაურის დამსახურებით. მადლობელი ვარ ამ გამოფენებისთვის. ამ გამოფენებმა მომცეს სტიმული, რომ შემეკრა ჩემი ბრენდი ლალილა, რომელიც მალე შეგიძლიათ იხილოთ სოციალურ ქსელებში. გამარჯობათ, მე ვარ მაკა სამნიაშვილი, მხატვარ დიზაინერი. დღევანდელ ღონისძიებაში ვიღებ მონაწილეობას, რომელიც სახელდება დედოფლის გულსაბნევი, ია ჯღარკავას და ქალბატონ ერნა ციფურიას ორგანიზატორობით. აქ წარმოდგენილი მეწარმე გოგოები არიან ნინი ნამგალაურის გუნდიდან, რომელიც შესანიშნავი ორგანიზატორია და მადლობა მათ ყველაფრისთვის და ველი დამწრე საზოგადოებას. მადლობა. ჩვენ ახლა ვართ თბილისის შუაბულში, არაჩვეულებრივ სასტუმროს შესანიშნავ გუმბათში, სადაც ხელოვანი ქალბატონების ნამუშევრებია გამოფენილი. ეს ხელოვანი ქალბატონები გახლავთ აი ნამდვილი ოსტატები თავიანთი საქმის და მე არ მეგულება ქვეყანა საქართველოს გარდა, ვისაც ამდენი კარგი, ნიჭიერი და მართლაც თავის საქმეზე შეყვარებული ხელოვანი ხავდეს. ეს შეიძლება იყოს ხელსაქმის ოსტატები, ხატრები, მოქანდაკეები, მოკლედ საქართველო ხო ხელოვნების გულია. აი აქ ამ შესანიშნავ გუმბათში ჩვენი ქალბატონები თავიანთი ნამუშევრებით არიან წარმოდგენილი. ძალიან დიდია დაინტერესება. აი ხელოვანთა არხიც კი მობძანდა, ნახლავ ისთანაც მე ამ წუთას წერამ ინტერვიუს. დარბაში, გვერდით დარბაში მიმდინარეობს შესანიშნავი კონცერტი, დაჯილდოება თვითონ პროგრამას. პროექტს ეწოდება დედოფლის გულსაბნევი. მადლობა უნდა უთხრა თითოეულს, მათ შორის ნინო ნამგალაურს, რომელიც გახლავთ ხელოვან ქალთა გუნდის შესანიშნავი წარმატებული ხელმძღვანელი და ჩვენს არც ერთ ღონისძიებას, რომელსაც მე, ია ჩხარკავა, ქალბატონ ერნა წიფურიასთან და ნინა ჩიხლაძესთან ერთად ვუძღვები, ნინო ნამგალაური არ გამოკლებია თავისი გუნდით. მოგესალმებით, მე გახლავართ ნინა ჩიხლაძე, ასოციაცია საქართველოს ქალბატონების დამფუძნებელი და პრეზიდენტი. მაქვს პატივი წარვადგინო ქალბატონი ნინი ნამგალაური და მისი ხელოვანთა გუნდი, რომელებიც ქმნიან საქართველოს მომავალს, ესთეტიკას, სილამაზეს, ემსახურებიან თავისი ქმედებით საქართველოს, თავისი ოქროს ხელებით ქმნიან ნოუ-ჰაუს, კრეატიულს, ღირებულს, ეროვნულს და ძალიან ვემადლიერები თავისი ნიჭით, რომ ემსახურებიან საკუთარ მიწა-წყალს პირველ რიგში. მაქვს პატივი წარმოადგენო, რომ თითოეული ადამიანი აქ წარმოდგენილი ქალბატონი ნინი ნამგალაურის გუნდის წევრი გახლავთ უზომოდ უკიდეგანოდ ნიჭიერი. ქმნის, ესე ვთქვათ, მოვიშველიებ ინგლისურ სიტყვას, handmakes. ნინი ნამგალაურის გუნდში არის არაერთი დიდი ხელოვანი, თუნდაც სამკაულების დიდოსტატი, თუნდაც თექის დიდოსტატი და ასე შემდეგ. მე მინდა წინსვლა და გამარჯვებები ვუსურვო თითოეულ ქალბატონს.